თვითმმართველი ქალაქ თელავის მერია 2015 წლის აღნიშვნას გრანდიოზულად გეგმავს საახალწლო ნაძვის ხის მორთვა ქალაქის განათება. სხვადასხვა ღონისძიებები, მათ შორის კონცერტი, ქართული, ესტრადის, ვარსკვლავების მონაწილეობით და ახალი წლის შეხვედრა ულამაზესი ფეიერვერკით. ეს ყველაფერი მერიას 25,000 ლარი დაუჯდება. ნახოთ სიუჟეტი. 2015 წლის დადგომამდე ზუსტად 21 დღეა დარჩენილი. ქალაქში უკვე შეინიშნება საახალწლო სამზადისი. ახალი წლის დღესასწაულის აღსანიშნავად თელავის მერია 25,000 ლარის დახარჯვას გეგმავს. მერიის პრესმდივნის თეკლა იანვარაშვილის განცხადებით 2015 წელს თელავი გრანდიოზულად ახალი განათებებითა და არაერთი მხიარული ღონისძიებით შეხვდება. 31 დეკემბერს საახალწლო ღონისძიებები დღის 2 საათზე პარკ ნადიკვარზე დაიწყება. იუსტიციის სახლის წინ მოწყობილ სცენაზე დაუკრავს ბენდი მუსიკის ქალაქი, ახალ წელს კი მოსახლეობა ღამის 12 საათზე ქართული ესტრადის ვარსკვლავებთან ერთად გრანდიოზული ფეიერვერკით შეხვდება. წელს თელავი ახალწელს აღნიშნავს განსაკუთრებულად, ისე როგორც შეეფერება თვითმმართველ ქალაქს და თითოეულ თელაველს. წელს იგეგმება მასშტაბური განათებები, ქალაქი იქნება უპრეცედენტოდ ლამაზი, ისეთი როგორც წინა წლებში არ ყოფილა. რაც შეეხება ღონისძიებებს, ღონისძიებები დაიწყება დილის 2 საათი, დღის 2 საათიდან, ნადიკვარზე იქნება შესრულებული ბავშვებისთვის, სადაც მონაწილეობას მიიღებენ ადგილობრივი სტუდიები, ხოლო საღამოს სადაც იქნება დასკვნითი კონცერტი, გალა კონცერტი, სადაც მიიღებს ჩვენი ბენდი, მუსიკის ქალაქი და ასევე თბილისიდან ორინილი სტუმრები. საბავშვო მუსიკალური ანსამბლი მზიური 31 დეკემბერს ნადიკვარზე მისულ პატარებს ლამაზ და მხიარულ სანახაობას პირდება. ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელის ვერიგოს ახიაშვილის თქმით შესრულდება არაერთი ნომერი. პროგრამაში მნიშვნელოვან ადგილს დაიკავებს ფოლკლორიც, რომელსაც პატარა მომღერლები ნაციონალურ კოსტუმებში გამოწყობილნი შეასრულებენ. დღეს დამიკავშირდა კულტურის სამსახურის უფროსი ქალბატონი ფიქრია ყუშიტაშვილი და საბავშვო მუსიკალური სტუდია მზიურს შესთავაზა 31 დეკემბერს ნადიკვარზე უნდა გამართოს კონცერტი, საახალწლო საბავშვო კონცერტი და ჩვენ სტუდიას, მუსიკალური სტუდია მზიურს შესთავაზა ამ კონცერტში მონაწილეობა. ჩვენ საკმა უნდა ძალიან გაგვიხარდა. იქნება სიმღერები შობაზე, ახალწელზე, თოლზე, ფიფზე, ფანტელზე და გვაქვს ძალიან კარგი რამდენიმე ნომერი ფოლკლორი. ბავშვებს ძალიან სიამოვნებთ ხოლმე ეროვნულ კოსტუმებში კონცერტებში მონაწილეობის მიღება და აუცილებლად ამ სიმღერებსაც შევთავაზებთ ჩვენს მსმენელს. ჩვენი გადამღები ჯგუფი იმითაც დაინტერესდა, რას ფიქრობს მოსახლეობა მერიის მიერ დაგეგმილ ღონისძიებებთან დაკავშირებით. ნაწილი მერიის პოზიციას იზიარებს და მიაჩნია, რომ ახალი წელი მასშტაბურად უნდა აღინიშნოს, ნაწილი კი საახალწლოდ გამოყოფილი თანხის მოსახლეობის საჭიროებების სამებრ გამოყენებას ემხრობა. ძალიან კარგი იქნება. მაგაში რა არის ცოდი, თუ კი აქ რაიონს მაგის საშუალება და არის მაგის თანხები. ბავშვები ძალიან ბევრს ისიამოვნებენ. არა, იმიტომ რომ ხალხი მშიერია და რა დროს ფეიერვერკებია და ეს ის გართობა და რაღაცაა. სუბუქად იზეიმოს ახალგაზრდობა. როგორ სულელური საქციელებისთვის ამხელა თანხა გამოყოს და ხალხს კიდე ამხელა გასაჭირი აქვს, შეიძლება შვილო? მე რას ვფიქრობ, რასაც კარგს გააკეთებენ, მაგას რაჯობია. აუცილებელი არის ახალგაზრდობისთვის გართობაც, ცეკვა, სიმღერა. თუ კი გააკეთებენ და ამ საუკეთესო საჩუქარს გაუკეთებს საახალწლო კონცერტებს, მაგას რაჯობია, მე ვეთანხმები. 25,000 ლარი იქნება თუ რაც იქნება, ალბათ რა ვიცი, ახლა გვიჭირს მართალია ეკონომიურად ძალიან ქვეყანას უჭირს, მაგრამ რადგან გვიჭირს, ეს იმას ხო არანიშნავს, რომ ტირილი დავიწყო და აღარც ვიმღეროთ და აღარც ვიცეკოთ და აღარც ვიმხიარულოთ. საახალწლო ღონისძიებები 31 დეკემბერს 14 საათზე დასასვენებელი გასართობი პარკ ნადიკვრიდან დაიწყება.